Gary Oldmanმა Winston Churchill-ის როლი შეასრულა. 35-წლიანი სამსახიობო კარიერის განმავლობაში ვეტერან მსახიობს ბეთჰოვენის, ლი ჰარვი ოსვალდის, კონტროლი პილატეს და სხვა ისტორიულ პირთა როლებიც აქვს შესრულებული. ამჯერად მსახიობმა ინგლისის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პოლიტიკოსის და ქვეყნის ყოფილი პრემიერ-მინისტრის როლი მოითხო. მე ძალიან დიდი ხანი ვიფიქრე სანამ როლის შესრულებას დავთანხმდებოდი. საბოლოოდ მე და ჯო შევხვდით ერთმანეთს და მივხვდი რომ ჩვენ ერთად კარგად ვიმუშავებდით. ჩვენი ხედვა ერთმანეთს ემთხვევა. ბნელი საათი, ასე ქვია ბიოგრაფიული ჟანრის ფილმს. ოლდმენის თქმით, ეს მის კარიერაში ყველაზე რთული როლია. მსახიობს ყოველდღიურად გარეგნობის შეცვლა და ჩერჩილისთვის დამახასიათებელი ტემბრით საუბარი უწევდა. ფილმის გასაკეთებლად ყოველდღიურად მას 4 საათი სჭირდებოდა. მე ფილმის თითქმის ყველა სცენაში მონაწილეობ, ამიტომ გადაღებების დაწყებამდე ვიცოდი, რომ რთული გრაფიკი მექნებოდა. თუმცა არ მინდოდა ამ გარემოებას ჩემს განწყობასა და ენერგიაზე გავლენა მოეხდინა. ფილმში მოვლენები მეორე მსოფლიო ომის დასაწყისში ვითარდება და 1940 წლის ივნისის მოვლენებს ასახავს, როდესაც ინგლისის პრემიერი რადიკალური გადაწყვეტილებების მიღების წინაშე დადგა. ბიოგრაფიული ჟანრის ფილმის რეჟისორი ჯო რაიტია. 45 წლის რეჟისორს ისეთ ფილმებზე აქვს ნამუშევარი, როგორებიც სიამაყე და სრულმენა, მონანიება და ტოლსტოის ანა კარენინა. First of all, I hope they have a good time. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ფილმი სანახავად მისული მაყურებელი სიამოვნებას მიიღებს. ფილმი იუმორით სავსე გამოვიდა. ამას გარდა მინდა, რომ მაყურებელი სიტყვის ძალასა და შესაძლებლობებს დაუკვირდეს. ჩვენ ამ დეტალებზე გვაქვს ფილმში ყურადღება გამახვილებული. ოლდმენის მიერ შესრულებულმა როლმა კრიტიკოსების სიმპათია უკვე დაიმსახურა. მსახიობს ამ როლისთვის პირველ ოსკარს უწინასწარმეტყველებენ.